ჯერ ვიყიდე პული 240 ლარი ღირდა. რა 240 ლარი? მანახე ჩეკი. 2 და 40, ბიჭო, წერტილი აქვს შუაში. გინდა მოიგო 10,000 ან 30,000 ლარი. რა კი, გოგო? დედა სულ გაუბერა ამან. ფეიბოქსის რეკლამას უყურებდი. გინდა მოიგო ფულიო და კი მეთქი. მერე სახლში კისძახებით მოიგებ მაგას? ომარიკო დადე ეგ შაქარი დაიპნევა და დაგვესვებიან ჭიანჭველები. ხო ნუ გათამაშება და თავის წესები აქვს. ფეიბოქსის აპარატიდან ქმნი პირად კაბინეტს და უთითებ ტელეფონის ნომერს. 10 ბილეთს გვჩუქნიან და მერე ყოველ გადახდილ 10 ლარზე ფეიბოქსიდან ერთი ბილეთი კიდე გემატება. ანასტასია ფეიბოქსი რომელია? შენ რო წაგებული 20 ლარი ჩაურიცხე თეკლას ტელეფონზე? ჯერ ეს ერთი არ წამიგია. თეკლამ გვერდზე გამახედა და შეცვალა დომინოს კენჭები. და მეორე შენ რას მიკონტროლებ მე ვის რას გადაურიცხავ? ესე იგი რასაც ვშოულობ, თეკლას და თიკოებს ახარჯებ. მაგაჯობია ოჯახში შემოიტანო ბარაქა დაადგება. ომარიკო დადე მეთქი ეგ შაქარი. ბო გამტვრევ ხელებს იცოდე. ეგ სამი თვის წინ მოხდა და ხელფასი ჯერ არ ამიღია მე მგონი. დე თურმე ჩემი კლასელი გიორგის დედა საერთოდ არ ჭამს შაქარს პესო კი უწევსო ასე თქვა. ხო და შეეშვი დააპნევ მაგას. ესე იგი როგორც შევთანხმდით ანასტასია, ხელფასს რო აიღებ, ის წიგნების თარო ხო უნდა ვიყიდოთ ის ლამაზი შარვალი შენთვის, პალტო ჩემთვის და შეხედე რა გააკეთა რა. და ერთი კილო შაქარი.